რომ არაერთხელ ვისაუბრია და ვიხსენებ რომ არსებობს თემები და საკითხები, რომლებიც ბრავალგზის გაშუქებას საჭიროებს, რადგან ის შედეგი, რაც გსურს, რომ საზოგადოებაში დადგეს, არის გრძელვადიანი. ერთ-ერთი ასეთი კი გახლავთ მედიაწიგნიერება, ანუ როგორ უნდა მოვიძიოთ, გადავამოწმოთ და გავაზიაროთ ინფორმაცია სანდო წყაროებზე დაყრდნობით, რომ არც ჩვენი თავები შევიყვანოთ შეცდომაში და არც სხვები. 24 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით კი კომუნიკაციების კომისია გაეროს წევრ ქვეყნებთან ერთად საქართველოში გვერიგით მესამე მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეულს გამართავს და სწორედ ამიტომ ახლა ამ კვირეულის და ზოგადად მედია წიგნიერების მნიშვნელობაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ გადაცემაში კომუნიკაციების კომისიის წევრი ნათია კუკულაძე და მედია წიგნიერების დეპარტამენტის ხელმძღვანელი მარიამ დანდუხარიძე არიან დახუნდარიძე უკაცრავად არიან ჩვენი სტუმრები დიდი მადლობა მეცადე არ შეგხვდება მაგრამ მაინც შემეშალა მაგრამ თავარია სათქმელი უნდა ითქვას ხო დავიწყოთ თვითონ მოდი ხაბატონაცია თქვენი დავიწყოთ ხო ესე იგი გლობალურ კვირეულთან დაკავშირებით ხო საქართველოს წვლილი რა არის და რო შევაფასოთ თვითონ საქართველოს მდგომარეობა მედია წიგნიერების კუთხით სად ვართ ახლა უმჯობესდება მდგომარეობა რა თქმა უნდა უმჯობესდება ამაზე მოგახსენებთ უფრო დეტალურად თუმცა პირველ რიგში მადლობა თქვენ ამ ტელევიზიას და თქვენს გადაცემას იმიტომ რომ თქვენ მუდმივად აშუქებთ ასეთ თემებს რაც არის მედია წიგნიერება რაც არის როგორი ხერხებით ვებრძოლოთ ყალბი ინფორმაციას და სხვა და სხვა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მთელი საზოგადოების მთელი ქვეყნისთვის სამი წლის წინ 2021 წლის მარტში გაერო მიიღო რეზოლუცია რომლის თანაავტორიც იყო ჩვენი ქვეყანა საქართველოს სადაც არის აღნიშნული ცალკე პუნქტად რომ დეზინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და მასთან ბრძოლის ყველაზე მნიშვნელოვანი იარაღი არის მედიაწიგნიერება. მედიაწიგნიერების უნარებით აღჭურვილი მოქალაქე ესე ვთქვათ და გაეროს წევრ ქვეყნებს და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოს დაევალათ ესე ვთქვათ რომ ყოველი ოქტომბრის ბოლო კვირას ჩაატაროს მედიაწიგნიერების კვირეული რომელიც ემსახურება ცნობიერების რდას საზოგადოებაში მედიაწიგნიერებასთან დაკავშირებით და ჩვენ კომუნიკაციების კომისია რომელიც გახლავთ მედიაწიგნიერების განვითარებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია საქართველოში და პოლიტიკის გამცაზღვრელი, ესე ვთქვათ, ყოველი წლის ოქტომბრის ბოლოს, ახლა უკვე მესამედ ვატარებთ მედიაწიგნიერების კვირეულს. საკმარისია, ორივე თქვენგან თამაქვს ეს კითხვა, ანუ კიდევ სხვა პარალელურად რა ხდება, ეს არის საინტერესო, ხო, იმიტომ რომ ალბათ როცა ამბობთ, ხო, ეს მინდა რომ აყურებელს უთხრათ, იმიტომ რომ ყოველი ოქტომბრის ბოლო კვირა ძალიან ცირე ნაწილი არის და კიდევ სხვა, მაგრამ თქვენთან ყოველთვის მოდივართ ხოლმე. არა, ცხადია, ეს არ არის საკმარისი არავისთვის, არც ერთი ქვეყნისთვის, არც საქართველოსთვის და ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი, მე ვიტყოდი კომუნიკაციების კომისიის მიმართულებით ერთ-ერთი ღონისძიება, მართალია კვირეულია, მაგრამ მაინც გამოყოფდი როგორც ერთს, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად 2018 წლიდან, მას შემდეგ რაც 2017 წლის ბოლოს დაგვევალა, დაგვეკისრა ეს ფუნქცია, ძალიან ბევრ, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტს ვახორციელებთ იმისთვის, რომ განვითარდეს მედიაწიგნიერება სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიისთვის, ესე იგი, მოსწავლეები, მასწავლებლები, სტუდენტები და სხვა. ძალიან საინტერესოა თუ იყენებთ ხოლმე ადგილობრივ მაგალითებს. ახლა რას გულისხმობ? მე ვიცი რომ ჩამოყავთ აი კონკრეტულად ამ კვირეულის ფარგლებშიც უცხოელი ექსპერტები, მაგრამ ჩვენ ძალიან ისევე როგორც ყველა ქვეყანა სპეციფიკური გარემო გვაქვს გარკვეულწილად. მაგალითად ჩვენთან შეიძლება მეტეოროლოგიური ბურთი, ეს მოწყობილობა რომელიც ზომავს სხვადასხვა პარამეტრს დაინახონ და თქვან რომ ადამიანების საზოგადოების ნაწილად თქვას რომ ჩვენ იქიდან გვასხივებენ, ეს ფოტო გავრცელდეს ინტერნეტში და გახდეს საუ ცრად ვირუსული და შეაშფოთოს ბევრი ადამიანი. ჩვენს მაგალითებს თუ იყენებენ თქვენი ტრენერები, თქვენი სპიკერები, იმიტომ რომ ჩვენ სხვანაირი მაგალითები გვაქვს. სხვანაირი გვაქვს, კი, ხო. კი ბატონო. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანას აქვს თავისი სპეციფიკა, თავისი მახასიათებლები, თავისი ხასიათი, ესე ვთქვათ, და ეს ვრცელდება ყველაფერზე და მათ შორის ყალბ ინფორმაციაზეც. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენი ტრენერები სპეციალურად რეალურ მაგალითებს, ოღონდ ის რაც რეალურად ხდება, როგორი ტიპის ეგრეთ წოდებული fake news-ები ვრცელდება, ამას აუცილებლად იყენებენ ყოველთვის თამამეთ პროგრამაში და არა მარტო ტრენერები. ჩვენ გვაქვს მაგალითად ერთ-ერთი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ნამდვილი თუ მოგონილი, რომელიც გასულის ხო, ხო, ბევრი წელია უკვე, რამდენიმე წელია ეს მიმდინარეობს, უფრო სწორად და დავალება ამ კონკურსის არის ასეთი. სტუდენტებმა ან მოსწავლეებმა გააჩინებისთვის სტარტდება ეს კონკურსი, უნდა აღმოაჩინონ ისეთი გავრცელებული ყალბი ინფორმაცია, რომელიც არ არის დადასტურებული, რომ არის ყალბი ინფორმაცია და საქართველოში მომხდარი ასეთი პირობაც ჰქონდა, აუცილებლად საქართველოში უნდა იყოს ეს მომხდარი, მე შევცვალეთ და უფრო განვავრცეთ და მათ უნდა დაადასტურონ, რომ ეს ყალბია და უნდა დადასტურონ, როგორ აღმოაჩინონ
ახსნათ, რომ ყალბი ახსნან. ხო, ეს არის აი პირდაპირ და რა წყაროებით შეუძლიათ აი ამის დადასტურება? ანუ ესე თქვა და აუცილებლად უნდა დაადასტურონ წყაროებით. ანუ მე თუ მე ვნახე რა კაცი ისევ ინტერნეტ სივრცეში ამას გულისხმობ თუ შეუძლიათ თქვა კონკრეტული ამის სამარძე მივიდნენ აღმოაჩინონ. ფაქტობრივად გამოძიებას ატარებენ ისინი. ანუ ეს არის ესეთი კონკურსი, ყველანაირ ხერხს მიმართავენ, მათ შორის პირველ წყარო, ავტორი ვინ არის, ციტატა როგორი იყო და სხვადასხვა, ხო როგორი ფოტო იდო და სხვა. შეიძლება მივიდნენ და არეკონ და მოაქვთ ასეთი ნამუშევრები რეალურ მაგალითებზე. ჩვენ არავინ არ ვიცით, არავინ ვიცით რომ ეს ფეიკ ნიუსია, მაგრამ საქართველოში მომხდარი დიახ ყალბი აქვს. კი ბატონო, ესაა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რამდენადაც სწრაფად ვრცელდება ფეიკ ნიუსი, იმიტომ სწრაფად შეგვიძლია გაანეიტრალიზოთ საინფორმაციო ოპაკაში ვცხოვრთ. ხა ბატონო, მარიამ, ვახსენეთ ექსპერტები, ხო, რომ რომლებიც ჩამოდიან ახლა წელს. ვინ არიან, რომ გავაცნოთ საზოგადოებას და რა ეგრეთ წოდებული ბექგრაუნდის ადამიანები არიან? კი, მოგახსენებთ, მაგრამ სანამ ექსპერტებზე ვისაუბრებთ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ შაშენდელთან შედარებით წელს კიდევ უფრო მასშტაბური ყოფილიყო და საინტერესო ჩვენი აუდიტორიისთვის მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეული. ამიტომ ხვალიდან დაწყებული ყოველ დღე გვაქვს დაგეგმილი ღონისძიება 31 ოქტომბრის ჩათვლით. 31 ოქტომბერს შემაჯამებელი კონფერენციით დავხურავთ მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეულს. ხვალიდან გვაქვს შეხვედრა მასწავლებლებთან, შეხვედრა ჩატარდება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში, მასწავლებლებს მიესალმება განათლების მინისტრი, ასევე გვეყოლება ჩვენი პარტნიორი გაეროს ბავშთა ფონდის ხელმძღვანელი, რა თქმა უნდა კომისია გახსნის ამ ღონისძიებას და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ წელს მიმდინარე წელს განხორციელდეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს ეხებოდა მედიაწიგნიერების ფორმალურ განათლებაში ინტეგრირება. და ამ პროექტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ის მოხდა ჩვენი ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად, ასევე გაეროს ბავშთა ფონდის მხარდაჭერით. ეს პროექტი ითვალისწინებდა მედიაწიგნიერების ზოგად განათლებაში საშუალო საფეხურზე, ანუ მაღალი კლასის მოსწავლეებისთვის, მედიაწიგნიერების როგორც არჩევითი საგნად შეთავაზებას. და დღეს გვაქვს მოცემულობა, როდესაც უკვე შექმნილია საგანმანათლებლო სტანდარტი, ის რაც სჭირდება არჩევით საგნის შეტანა სკოლებში, სახელმძღვანელო სრულიად ახალი და ადაპტირებული, აი დაუბრუნდები თქვენს კომენტარს ქართულ რეალობას. ამაზე იმუშავა ქართულმა მედიაწიგნიერების ექსპერტმა ნატალია ინგოროყვამ და ასევე ამ პროექტის ფარგლებში ყავს გადამზადებული უკვე 600 მასწავლებელი პირისპირ. ანუ როდიდან შევა უკვე სკოლაში ეს? უკვე შესულია. უკვე შესულია და ყველა სკოლა. ინტერესი როგორია? ძალიან მაღალი. ბევრი აირჩია? ბევრს ჯერ არ აურჩევია, მაგრამ აი ესეც ახლა ძალიან მიხარია, რომ აქვს ამის თქმის შესაძლებლობა, ვინაიდან ზუსტად წინა კვირას ჩვენ განათლების სამინისტროსთან და გაეროს ბავშთა ფონდთან ერთად ვესტუმრეთ რეგიონებს და შევხვდით 200-მდე სკოლის დირექტორს. ზუსტად აი ამისთვის, რომ მეტი ინფორმაცია მიგვეწოდებინა სკოლებისთვის და როგორც განათლების სამინისტრომ თავად აღნიშნა, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც სრულიად ახალი არჩევითი კურსის შემთხვევაში იმავე წელს ახალი სასწავლო წლის დაწყებისას უკვე არჩეული აქვს 5 სკოლას და მათ შორის 2 ქუთაისის, 1 აჭარის და 2 თბილისის საჯარო სკოლა. ქუთაისის კიდევ უფრო მეტად გამიხარდა შემთხვევით დაინტერესებას. დაინტერესებაც არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ჩვენ ამ შეხვედრებზე ისეთი უკავშირები მოვისმინეთ, რომელიც რაღაცა ის საოცარი დადებითი ამოცებებია. ეს ყველაფერი უნდა მოვასწროთ აუცილებლად, ცოტათ როგორ გვაქვს რეგიონებში რა ხდება ამ დროს, რომ რეგიონები ერთ-ერთი გამოწვევა არამდენდაც ვიცი ინფორმაციის თვალსაზრისით. თითქმის ყველა ღონისძიება ისე დავგეგმეთ, რომ რეგიონის ბენეფიციერებსაც და დაინტერესებულ მხარესაც შეძლებოდათ მონაწილეობა და ჩართვა. და ეხა ეს როგორ ხერხდება? ის ღონისძიებები, რომ ეს თბილისში არის დაგეგმილი, ჰიბრიდული რეჟიმით გამართავთ და შესაბამისად ბმულები მოცემულია ჩვენს Facebook გვერდზე და ყველა შეიძლება რომ დაესწროს დისტანციურად. რა შეეხება ფიზიკურ აქტივობებს, ეს არის მედიაწიგნიერების დღე სკოლებში, რომელიც ჩატარდება ყველა საჯარო და კერძო სკოლებში. აქაც ვიტყვი, რომ მომართვიანობა იყო ძალიან მაღალი, შაშენდელთან შედარებით კიდევ უფრო მაღალი. 300-ზე მეტმა სკოლამ განაცხადა, რომ ისინი მიიღებენ მონაწილეობას ამ დღეში, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი ჩაატარებენ მედიაწიგნიერების ღია გაკვეთილებს. იქნება ეს პოსტერების შექმნა, პოდკასტები, ვიდეოები.
და ასევე გამოიყენებენ ფილმების ჩვენებასაც, როგორც კრიტიკული აზროვნების. Ძალიან დიდი მადლობა. ინფორმაცია არის ამ საუკუნის უმძლავრესი იარაღი, ამიტომ დეზინფორმაციასთან ბრძოლა არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. ბატონო, მადლობა გადაუხადოთ ესე იგი ნათია კუკულაძეს, რომელიც არის კომუნიკაციების კომისიის წევრი და ასევე მარიამ დახუნტარიძეს, რომელიც არის მედიაწიგნიერების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა და წარმატებები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ.